რასეთქონდით თუ გეტყვით რომ არსებობს აფრიკაში ქვეყანა რომელიც არის სუპერ უსაფრთხო მოწესრიგებული თანამედროვე და განვითარებული და რაც ყველაზე მთავარია ძალიან ეგზოტიკური და საინტერესო მაშასე კეთილი იყოს თქვენი მომწონება ნამიბიაში მე ახლა ვიმყოფები ნამიბიის დედაქალაქ ვინდჰუკში. აქ სანახაობრივი და დასათვალიერებელი ისეთი არაფერი არ არის. მთავარი ღირსშესანიშნაობა ქალაქის გახლავთ სწორედ ეს ეკლესია, სადაც ახლა ჩვენ მოვედით და ვინდჰუკი გახლავთ ქალაქის აიდანაც იწყება ჩვენი ორკვირიანი მოგზაურობა მთლიანად ნამიბიის გარშემო. ზოგადად ვინდჰუკში სერიოზობისას დიდად ვერ იგრძნობთ რომ აფრიკაში ხართ. აქაურობა ძალიან გავს პატარა ევროპულ ქალაქს. არის სისუფთავე, წესრიგი და სიმშვიდე. აქ შეხვდებით უამრავ შოპინგ მოლს და მეგობრულად განწყობილ მოსახლეობას. ქალაქის დათვალიერებას დიდი დრო არ დაჭირდა, ამიტომ მალევე გავემართე ერთ-ერთ კომპანიაში, სადაც ავტომობილი უნდა დამეკირავებინა. ვინდჰუკში უამრავი კომპანია, ასეთი, თუმცა კარგი რეგულირების გამო ჩვენ ეს კომპანია შევარჩიეთ. ასეთ მანქანას უამრავ შეხვდებით ნამიბიაში. ეს ქვეყანა ცნობილია self-drive ტურებით, რაც იმას ნიშნავს, რომ აქ თავად ხარ. გიდიც, მძღოლიც, მარშრუტსაც თავად გეგმავ და ყველა დაბრკოლების გადალახვა საკუთარი ძალებით გიწევს. სწორედ ამიტომ მანქანა აღჭურვილია საკემპინგო მოწყობილობით და აქვს ყველაფერი, რაც შეიძლება ასეთი მოგზაურობისთვის გამოგატყდეს. აქ ვიხსნეს ახლა კარვის გაშლის და დაკეთვის ფუნქცია, ძალიან მარტივია სხვათა შორის. გარდა ამისა, გავიარეთ მანქანის ტექნიკური მხარეც. მითითებ მომწეს თუ როგორ უნდა მოიქცე ნებისმიერი გაუმართავობის ან რაიმე სახის პრობლემის შემთხვევაში. ასევე როგორ უნდა ავირიდო თავიდან მსგავსი გაუგებრობები. მანქანის ღირებულება დღიურად დაახლოებით $80-დან $120 მერყეობს. ჩემ შემთხვევაში ერთი დღის ფასი $130 გამოვიდა, რადგან მანქანა სრულად აღჭურვილი და დაზღვეულია. მოყვება 2 საათად არიქო საბურავი და კარვები. რამდენიმე საბუთი ხელის მოწერა და მანქანა შენს განკარგულებაშია. გამომიყვანეთ ესე იგი მანქანა და დავათვალიერეთ ახლა დეტალურად. გვაქვს მანქანაში მაცივარი, გვაქვს ჭურჭელი, გვაქვს გასქურა, ასევე არის მანქანაში მაგიდა და სკამები. ერთი სიტყვით ყველაფერია იმისთვის, რომ შეუფერხებლად იმოგზაურო ხანგრძლივი დროით. მეორე დილის პირდაპირ სუპერმარკეტში წავედი, გზისთვის პროდუქტები რომ მომემარაგებინა. ნამიბია ზოგადად ისეთი ქვეყანაა, შეიძლება 500 კილომეტრი გაიარო და გზაში ერთი მაღაზიას არ შეგხვდეს, ამიტომ საჭირო იყო მოგემარაგებინა ნივთები და სხვადასხვა საკვები პროდუქტები, რომელიც გამოგვადგება 12 დღიანი მოგზაურობისთვის. სუპერმარკეტიდან პირდაპირ ავტოგასამართ სადგურზე მოვედი. რამხელა აუზი აქ, იმენა 5 წუთია ვდგავარ და ველოდები ჯერ არ აიფსო. 140 ლიტრზეა. $1 ღირს 1 ლიტრი დიზელი. ასე და ამგვარად კარგად მომზადებული და აღჭურვილი გავემართე ნამიბიის აღმოსაჩენად. ჯამში დაახლოებით 4000 კილომეტრი მაქვს გასავლელი ორი კვირის განმავლობაში. თითქმის მთელს ქვეყანას უნდა დავარტყა წრე. ჯერ ვერ გძნობ რომ აფრიკაში ვიმყოფები, რადგან გზა არის იდეალური, ზოგადად ქალაქებს შორის დამოკავშირებელი გზები. ნამიბიაში არის ძალიან კარგი და ასფალტირებული. ნამიბია საკმაოდ განვითარებული და მოწესრიგებული ქვეყანაა, განსაკუთრებით სამხრეთ ნაწილი. ქვეყანა ყველანაირად ცდილობს კომფორტის შეუქმნას აქ ჩამოსულ ტურისტს, რომელთა რაოდენობა არც მეტი არც ნაკლები 1 მილიონზე მეტს შეადგენს წელიწადში. გადავწყვიტე და რამდენიმე ღამე მანქანის თავზე არსებულ კარავში გამეტარებინა. საკემპინგო ადგილები ძალიან ბევრია ნამიბიაში და ერთი ღამის გატარება დაახლოებით $10-15 ღირს. რაც სასტუმროსთან შედარებით საკმაოდ იაფი გამოსავალია. მოწესრიგებული დამხვდა ყველაფერი ჩემს პირველ ბანაკში, იქვე მანქანასთან გაქვს სველი წერტილი და დენის წყარო, კარვის გაშლა დაკეცვა საკმაოდ მარტივი საქმეა, სულ რაღაც 5 წუთის ამბავია. მოგზაურობის პირველი ღამე ძალიან საინტერესო აღმოჩნდა, პირველად მეძინა მანქანის სახურავზე კარავში და საკმაოდ კარგი გამოსვლა იყო, უბრალოდ ღამე ოდნავ შემცივდა რა, რადგან ამბიაში ღამე საკმაოდ ცივა, სადღაც 3-4 გრადუსია ტემპერატურა და დღისით 30-31 გრადუსია, ძალიან ცხელა. აი ესეთი განსხვავებაა დღესა და ღამის შორის. ახლა ვაპირებ რომ წავიდე ჩემი პირველი დანიშნულების პუნქტისკენ, სადაც დამთვიდება სადღაც 2-3 საათი უნდა აკეტა. დაახლოებით 300 კილომეტრის გავლის შემდეგ ჩემს პირველ დანიშნულების პუნქტის მოვედი. Quiver 3, უნიკალური მცენარე, რომელსაც საკმაოდ გრძელი ისტორია აქვს
როგორც რელიგიური მნიშვნელობის ხეს. ძველად აღმცხოვრებ ადამიანებს წამდათ, რომ ამ ხეს შეეძლო წარმატების მოტანა მათთვის, ამიტომ განსაკუთრებული ზრუნვით გამოირჩეოდნენ მათ მიმართ. ამ ხის ნახვა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ნამიბიასა და სამხრეთ აფრიკაში და შეიძლება ითქვას, რომ ნამიბიის სავიზიტო ბარათიც არის. საკმაოდ კარგი სანახავე იყო ქვივერთრი ფორესტი, თუმცა თავიდან რომ გეგმავდი ამ ტურს, ალბათ ღამე აუცილებლად დავრჩებოდი, იმიტომ რომ ასტროფოტოგრაფია იქნებოდა იდეალური, აი მართლა იდეალური. უბრალოდ ეხა ფიზიკურად არ მაქვს ამდენი დრო, რომ იქ დავრჩე ერთი ღამით. ქვივერთრი ფორესტიდან გეზი სამხრეთ-დასავლეთით ოკეანის პირა პატარა ქალაქ ლუდერიცისკენ ავიღე. ქალაქი ცნობილია გერმანული კოლონიური შენობებით. პირველივე ნახვისას გრჩება შთაბეჭდილება, რომ არა აფრიკაში, არამედ გერმანიის რომელიღაც პატარა ქალაქში ხარ. აქ ძირითადად 1-2 ღამის გასათევად რჩებიან ტურისტები, რადგან აქედან 15 წუთის სავალზე მდებარეობს კოლმანსკოპი, ნამიბიის კიდევ ერთი სანახაობრივი და ისტორიული ადგილი. მეც სწორედ მის სანახავად ჩამოვედი აქ. მიტოვებული დასახლება უდაბნოში. ქვიშით დაფარული სახლები. გამეფებული სიჩუმე, რომელსაც მხოლოდ ქარის ხმა არღვევს ხანდახან. ერთ-ერთი ყველაზე მისტიური ადგილი, რაც კი ოდესმე მინახავს. თითქოს აქაურობა სულების თავშესაფრად იქცა. ეს კოლმანსკოპია. 80 წლის წინ მიტოვებული პატარა დასახლება ნამიბიის სამხრეთ-დასავლეთით. ფოტოებისთვის არის იდეალური ადგილი, ალბათ ყველა ფოტოგრაფი იოცნებებს და აქ მოხვედრას. იმ დროს აქ ალმასი მოიპოვებოდა და სწორედ ამიტომ დასახლდნენ ადამიანები. წლების შემდგომ ალმასის მოპოვება გართულდა, რადგან ამ ადგილმა თავისი თავი ამოწურა. ზუსტად ამ დროს 1928 წელს ახალი ტერიტორია აღმოაჩინეს, სადაც ალმასის რაოდენობა გაცილებით მეტი იყო. ყოველივე ამან განაპირობა კოლმანსკოპის სრულად დაცარიელება. მას შემდეგ 80 წელი გავიდა. სახლები ქვიშით აივსო და მისტიურობა შეიძინა. აქაურობა ახლა ტურისტების და განსაკუთრებით ფოტოგრაფების საყვარელ ადგილადაა ქცეული. მიტოვებული დასახლება უამრო ნახვას იზიდავს მსოფლიოს ყველა წერტილიდან. რამდენიმე საათი ჩემთვისაც საკმარისი აღმოჩნდა მიმხვდარიყავი ამ ადგილის განსაკუთრებულობასა და თავისებურებაში. ეს მიტოვებული სახლები განსაკუთრებით ქარის დროს ქმნის საკმაოდ მისტიურ გარემოს. ეს კარებების ჭრიალი, ქარის ხმა, ეს ქვიშა შემოდის ამ სახლებში. საოცარი ადგილია და ვფიქრობ, რომ ღირს ნამდვილად ნახვათ, თუ ადამიანი ნამიბიაში ჩამოდის, აქ აუცილებლად უნდა მოვიდეს. კოლმანსკოპიდან გეზი სოსუსლეისკენ ავიღე. ეს ის ადგილია, რომლის ნახვის სურვილმაც გადამაწყვეტინა ნამიბიაში მოგზაურობა. ეხა გადმოვედი გრუნტის გზაზე ასფალტიდან. პირველად გადმოვედი გრუნტის გზაზე, რაც ნამიბიაში ვარ. ნამიბიის გზების 80% არის გრუნტის, სადაც მაქსიმუმ 80 კმ/სთ სიჩქარითაა შესაძლებელი სიარული. სწორედ გრუნტის საფარის გამო 10-დან ალბათ 7 ტურისტს მაინც უფუჭდება ხოლმე საბურავი. ხო, და რაც ყველაზე მთავარია, 2 საათში უნდა ჩავიდე დანიშნულების პუნქტამდე, იმიტომ რომ მე ღამდება და ეს ძალიან დიდი პრობლემაა ნამიბიაში, რადგან ღამის სიარული მანქანით არ შეიძლება. გამომდინარე იქიდან, რომ შუქები საერთოდ არ არის, ანუ განათებები გზებზე არ არის და დიდი შანსია, რომ ხოველი გადმოგიხდეს და დაეჯახო და რო რაღაც მოგივიდეს და რა ვიცი, მანქანა გაგიჩერდეს ან რამე შეგემთხვეს, კაციშვილი შენი მომკითხავი არ არის, საერთოდ არავინ არ მოგაკითხავს და ტელეფონით არიჭერს ზოგ ადგილზე, საერთოდ ვერც დარეკა, ვერც სადრა, ამიტომ არავინ არ დადის ღამე მანქანით ნამიბიაში. აი, ყველაზე მთავარია ეხა არ დამაღამდეს. A few moments later. ძალიან კი ვაჭერდი გას, მაგრამ მაინც დამაღამდა. თუმცა, ანუ ძალიან მშვიდად მივდივარ, რა ვიცი, ნელა მივდივარ. ყველაფერს ხედავ, ირგვლივ აკონტროლებ სიტუაციას და ვერ ხვდები რატომ არის აკრძალული ღამე სიარული. ანუ ვერანაირად ვერ აღვიქვამ აქ საფრთხეს. მე მგონი რაღაცა მაქციები გამოდიან ღამე და ესენი გვიმალავენ. როგორც იქნა, მოვედით დეზერტ კემპ გახლავთ ჩვენი სასტუმრო. გათენებულიც არ იყო და უკვე პარკისკენ ავიღე გეზი. დილით 7 საათზე იღება სასუსლეის ტერიტორია. როგორც ჩანს, პირველი მოვედი და რიქში ვარ პირველი. ეხლა დაახლოებით 2-3 წუთში გაიხსნება უკვე პარკი და შევალ უკვე პარკის ტერიტორიაზე. შესვლა ფასიანია და $10 ღირს. იქ რამდენიმე დღე დარჩენაც შესაძლებელია. სასტუმროც არის შიდა ტერიტორიაზე და კემპინგისთვის განკუთვნილი ადგილებიც. თუ კი სასტუმროში ერთი ღამის გატარება $200-დან $400 მერყეობს, საკემპინგო ზონას სულ რაღაც $10-15 იქირავებთ. გზად
ირგული ვარის გიგანტური დიუნები, აი საოცარი სანახაობა. თან ეს მზის ამოსვლა რო ემთხვევა ხო საერთოდ სასწაულ ფერებს იღებს. კონკრეტულ ადგილს, რომლის ნახვაზეც დიდი ხანია ოცნებობდი და რომელიც ყველასთვის მხოლოდ ნამიბიასთან ასოცირდება, დედლეიქია. ის შესასვლელიდან 60 კილომეტრშია და რა თქმა უნდა პირველად იქ გავეშურე. ეხა გადმოვედით ქვიშიან გზაზე და აუცილებელია რომ დაუშვათ ცოტა საბურავები, რომ კარგად იაროს მანქანა. ბოლო 4 კილომეტრის გასავლელად ორ ხიდიანი მაღალი გამავლობის მანქანაა საჭირო. თუმცა მიუხედავად ავტომობილის შესაძლებლობისა, გამოუცხელი ტურისტი მძღოლები მაინც იჭერებიან და ეფლობიან ქვიშაში. საბედნიეროდ მე უპრობლემოდ გავიარე ეს მონაკვეთი, დავაპარკინგე მანქანა და შემდეგ უკვე ფეხით გავაგრძელე გზა. რამდენიმე დიუნის გადავლაა საჭირო, რომ შენს თვალწინ გადაიშალოს საოცარი სანახაობა. დავინახე როგორც იქნა. დედლეი მეგობრებო, აი არ მჯერა რომ ამ ადგილზე ვარ. და ამჯერად ჩემი თვალით ხედავ იმას, რასაც წლები ვუყურებდი ინტერნეტში. 3-4 საათი აქედან ფეხს არ მოვიცლი, უნდა გადავიღო თითოეული კუთხე კუნჭული. ერთ დროს ეს ადგილი იქვე მიმავალ მდინარეს დაუტყურავს და ასე შეიქმნა პატარა ტბა. შემდგომ კლიმატური ცვლილებების გამო გვალვა დაატყდა თავს აქაურობას. ქვიშის დიუნებმა მდინარეს გზა გადაუკეტეს და ეს ადგილიც მთლიანად გამოშრა. ხეები დაახლოებით 600-700 წლის წინ გახმა და ინტენსიურმა მცხუნვარემ ზემ ისე გამოაშრო ისინი, რომ გაქვავდნენ და აღარ იშლებიან. საბოლოოდ მივიღეთ საოცარი სანახაობა და ბუნების ნამდვილი შედევრი. გარემო არის არარეალურად მაგარი რა. რაღაცა ფანტასტიკის სფეროა. როგორი შეგზნება მაქვს, აი მგონია რომ სხვა პლანეტაზე ვარ რა. რაღაცა ისეთი ფერებია და ისეთი კომპოზიციებია ირგვლივ. რეალურს ნახდა და არ გავს აქაურობა. ისე როგორ რაღაცა, აი თავი რაღაცა ფილმის სიუჟეტში მგონია რა. და ყველაზე მეტად რაც მომწონს აქ არის ის, რომ კაცი შვილი არ არის. დილით რამდენიმე ადამიანი იყო სანახავად და ეხა არავინ არ არის ვაფშე. აი ძალიან კომფორტულია რა. გადაღებაც და დათვალიერება თავის. დედლეის შემდეგ მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე დიდ ქვიშის დიუნს ვესტუმრე. ხოდა ეხა ტურისტები არიან საკმაოდ ბევრი და ველოდები როდის წავლენ რომ კარგად გადავიღო. მიკროავტობუსით არიან ჩინელი ტურისტები და არაპირებენ წასვლას. თან არც არაფერს არ ათვალიერებენ რა, დგანან ხის ქვეშ. ვერ ხვდები რა საკუთი. გამადლებენ საშუალებას რომ გადავიღო და თან იმდენი არიან ფოტოშოპითაც ვერ წავშლი. ჩინელი ტურისტები წავიდნენ როგორც იქნა და ეს დიუნი ჩემს განკარგულებაშია. ეხლა უნდა ავიდე ზევით ბოლოში. დიუნი 45. ასე ქვია მას და დედლეიდან დაახლოებით 10 კილომეტრშია. მისი სიმაღლე 170 მეტრია. ნახვალები აქ ან მზის ამოსვლისას მოდიან, ან მზის ჩასვლის დროს. ამ დროსაა ყველაზე კარგი სანახავი, როცა დიუნის ერთი მხარე ჩრდილში ექცევა. ერთი შეხედვით ძალიან მარტივი ჩანდა შორიდან, თუმცა საკმაოდ ამოვალი. თუმცა მიუხედავად ამისა დიუნზე ასვლა ნამდვილად ღირს, რადგან ზემოდან არაჩვეულებრივი ხედები იშლება 360 გრადუსით. შეუძლებელია სასოსლეში მოხდე და ორიქსი არ შენიშნა სადმე. ეს ხოველი ძალიან დამახასიათებელია აქაურობისთვის. ორიქს დიდი ხნის განმავლობაში შეუძლია უწყლოდ გადარჩენა. ის მარტივად ადაპტირდება უდაბნოს კლიმატთან. ამიტომაც ნამიბიაში უამრავი ორიქსი ბინადრობს. ეს ხოველი ამ ქვეყნის ერთგვარი სახეა და ნამიბიის გერბზეც არის გამოსახული. გარდა ორიქსისა, აქ თქვენ ნახავთ სირაქლემას და დიდი ალბათობით ქურციკების გადაინკუტრშებენ თქვენ წინ გზად. თუ კი ოდესმე ამ ადგილზე მოხვდებით, გირჩევთ ერთი ღამით დარჩეთ პარკის ტერიტორიაზე. რადგან მზის ჩასვლისას საოცარი ფერები ეფინება არემარეს და აქაურობა ნამდვილ ზღაპარს ემსგავსება. დილით ადრიანა დავშალე ჩემი კარავი და გეზი ჩრდილოეთისკენ ქალაქ ვალვის ბეისკენ ავიღე. საოცარ მთებს მიუყვები ეხა
და ზოგადად ნამიბიაში ეგ მომწონს რა, მთელი გზა რომ მიდიხარ, ირგვლივ არის საოცარი გარემო და თან რადიკალურად იცვლება რა ეს გარემო. ამ გზის 400 კილომეტრიანი მონაკვეთი მთლიანად გრუნტის საფარით იყო დაფარული, სადაც რა თქმა უნდა სიჩქარის შეზღუდვას უნდა დაემორჩილო. თუმცა მეორეს მხრივ მაღამდებოდა, ამიტომ ოდნავ ჩქარობდი და დასაშვებზე ცოტა მეტი სიჩქარით მივდიოდი დანიშნულების პუნქტამდე. ხოდა შედეგმაც არ დააყოვნა. არ დაგვემართა კაი ამბავი, საბურავი გასკდა და მომიწევს ახლა გამოვცვალა. ყველა წერდა აბსოლუტურად, რომ ნამიბიაში თითქმის ყველას საბურავი უფუჭდება რა. და მეგონა რომ მე ისე გავიდოდი ფოსფორ არ გამიფუჭდებოდა, მაგრამ ვწდებოდი. თურმე მართლა მარტივად ფუჭდება აქ საბურავი. საბურავის გამოსვლამ რა თქმა უნდა ძვირფასი წუთები წაიღო და ისევ დამაღამდა. თუმცა გამესიაროს უკვე მიჩვეული ვიყავი და უპრობლემოდ ჩავედი ქალაქ ვალუშბეიში. აქ ჩამოსვლის მიზეზი სენდვიჩ არბორის მონახულება იყო. სწორედ ამიტომ დრო არ დამიკარგავს და დილით ადრიანად გადავწყვეტი ამ საოცარი ადგილის აღმოჩენა. ჩვენი მანქანით ვერ მივალთ ფიზიკურად, იმიტომ რომ გზა ცოტა რთული მისასვლელია, ამიტომ გადავწყვეტეთ რომ აგვეღო ტური. და აი ეს ადამიანი ეხა წაგვიყვანს და გვანახებს ძალიან მაგარ ადგილებს. მივდივართ სენდვიჩ არბორზე, უნდა ვნახოთ ოკეანის და უდაბნოს შეხვედრა. სოფლიოში უძველეს უდაბნოში შევდივართ, ესე ექსტრემალურად. ვალუშბეიდან სენდვიჩ არბორი დაახლოებით 80 კილომეტრში მდებარეობს. გზად ჯერ სანაპიროს მიუყვები, სადაც გვხვდება უამრავი სახეობის ფრინველი, სელაპები და რამდენიმე ცხოველი შეიძლება ნახოთ. მაგალითად უდაბნოს ტურა, ან თუნდაც ორიქსი. საბურავებს ვუშვებს ახლა გიდი, რომ მანქანამ კარგად იაროს, რადგან წინ საკმაოდ ბევრი კილომეტრი უნდა ვიაროთ კიდე, რომ დიუნებამდე მივიდეთ, ანუ რომ ნახოთ დიუნები როგორ უერთდება ოკეანეს. ერთადერთი მინუსი ის არის, რომ ქარია საკმაოდ და დრონს აფრენა გაუჭირდება, ვფიქრობ. მაგრაციოა იმენა. მაგრაციოა იმენა. გზის ეს მონაკვეთი საკმაოდ სახიფათოა. მხოლოდ გამოცდილი გიდები რისკავენ აქ მანქანით გავლას, რადგან მოქცევის შედეგად ძალიან მალე იფარება აქაურობა წყლით. როგორც გიდმა გვითხრა, ხშირად წაურთმევია გამოუცდელი მძღოლებისთვის ტალღებს ავტომობილი. ადგილზე მისულს ქარი და სიცივე დამხვდა. თუმცა ეს დისკომფორტი მძლური იყო აი ამ სანახაობის წინაშე. აიცი როგორი განცდა, მაგ თითქოს გავიღვიძე და რაღაცა უცებ სხვა პლანეტაზე აღმოჩნდი რა. აი, არარეალურია რა, რასაც ახლა მეუყურებ. ოკეანე ნანახი მაქვს, ცალკე უდაბნოს ცალკე ნანახი მაქვს, მაგრამ ერთად არ ვიცი, ეს არის რაღაცა არაამქვეყნიური სანახაობა. რომ არა კაი, დღეს მე აქ არ ვიქნებოდი და ეს ვლოგი არ იარსებებდა. უკან დაბრუნებისას გიდმა გადაწყვიტა დიუნებზე ექსტრემალურად ეტარებინა მანქანა და თავი გამოეჩინა. აქამდე მქონდა მსგავსი გამოცდილება ეგვიპტესა და დუბაიში, აი უდაბნოში დიუნებზე რომ დაქრია მძღოლები, ამიტომ შვიდად ვიჯექი. თუმცა მოვლენები ცოტა სხვაგვარად განვითარდა. კამერა არ გამორთა 200 ევრო, სავარაუდოდ რაღაცას გვიპირებს. Sorry guys. There was a deep fucking hole there, eh? Sorry for that one. Are we okay? Ah, yeah. Yeah? Yeah, I think yes. You got it all? Okay, fine. საბედნიეროდ მანქანა ამობრუნებას გადაურჩა და ჩვენს მხოლოდ უმნიშვნელო დაზიანებით შემოვიფარდეთ. ინციდენტის მიუხედავად, იგივე შემართებით გავაგრძელეთ გზა,
უკვე საღამო ახლოვდებოდა, თუმცა დღის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მომენტი ჯერ კიდევ წინ იყო. ჩვენ წინაშია სელაპების ძალიან დიდი კოლონია, რომელსაც ახლა მივახლოვდები, რაც შეიძლება ახლოს და გავივლი მათთან. იმედია, ჩემი არ შეეშინდებათ. ნამიბიაში უამრავი ზღვის ლომი ბინადრობს. მათი სიუხვით განსაკუთრებით გამოირჩევა ქალაქ ვალდუიშ ბეის მიმდებარე სანაპიროები. მამრი ზღვის ლომები 180-დან 360 კილომდე იწონიან. დედრები კი სულ რაღაც 75 კილოგრამს ლივს აღწევენ. დაახლოებით 5-დან 25-მდე მდედრზე ზრუნავს ერთი მამრი. ზღვის ლომები ძირითადად თევზით იკვებებიან. თავად კი ხშირად ხდებიან ვეშაპის ან ზვიგენის ლუკმა. მათთვის ადამიანის საფრთხეს წარმოადგენს და მის მიახლოებაზე შორიდანვე რეაგირებენ. ჩემი ეშინიათ, რომ უახლოვდები მიდიან წყალში, თუმცა ეს არ წავიდა სავარაუდოდ, რაღაცა ჭირს აშკარად. სამწუხაროდ ამ ზღვის ლომს დიდი ხნის სიცოცხლე არ უწერია. მას უდაბნოს ტურები ელოდებიან, როდის გამოეცლება საბოლოო ძალა, რომ მათი ლუკმა გახდეს. ვალდუიშ ბეიდან გავემგზავრე უკიდურესი ჩრდილოეთ ნაწილისკენ. საინტერესო აღმოჩნდა თავად გზის მონაკვეთი, რომლის დიდი ნაწილი მიუყვება ატლანტის ოკეანის სანაპიროს. ეს ადგილი ცნობილია სახელით Skeleton Coast, ანუ ჩონჩხების სანაპირო. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი გემების სასაფლაო სწორედ ამ სანაპიროებზე მდებარეობს. გზად სრულიად შემთხვევით გადავაწყდი ჟირაფს, რაც იმას ნიშნავს, რომ ნამდვილ აფრიკაში იწყება ახლა მოგზაურობა. სავარაუდოდ ჟირაფები არ არიან აგრესიულები და მოდი აბა ოდნავ მიუახლოვდები, ნახოთ რა სიზამს. ჟირაფთან გაცილებით ახლოსაც ვარ ნამყოფი, თუმცა ესეთ ველურ გარემოში ნამდვილად არა. სალამი. გაუმარჯოს. Hello darkness my old friend, I've come to talk with you again, because a vision softly creeping. ნამიბიის ჩრდილოეთით ჰიმბას უძველესი ტომები სახლობენ. ჩემი მიზანი მათი მონახულება იყო, რაც არც თუ ისე მარტივია. არ არსებობს რაიმე სპეციალური ტური, რომელიც ჰიმბას სოფელში წაგიყვანს. მომიწია თავად მომეძებნა აქ მოხვედრის გზები, ვიპოვე ადამიანი, რომელიც დამპირდა, რომ დამეხმარებოდა მათთან კომუნიკაციაში და სოფელშიც მიმიყვანდა. მივდივარ ჰიმბას ტომში, ავიყვანეთ გიდი, რომელიც გაგვიძღვება. ეს არის რიკი. რიკი და ერთად მოვინახულებთ ახლა ჰიმბას ტომს, ფიქრობ ძალიან საინტერესო დღე გამოგვივა. I'm taking these two young guys to the Ovahimbas. They are from Georgia. Yeah, from Georgia. Gamarjoba Sakartvelo. It's me. Gamarjoba Kasaselo. No. Gamarjoba Sakartvelo. Gamarguba. Gamarjoba. Gamarjoba Sakartvelo. Sakartvelo. Good. It means hello Georgia. Himbas tomistvis ekha magaziashi viqide eseti produktsia. რომ წავუღოთ და ასევე რა თქმა უნდა ბავშვებისთვის მილეული. ესეც ჰიმბას უძველესი ტომი, რომელიც ჯერ კიდევ ცხოვრობს ძალიან ძველი ტრადიციებით და მოწყვეტილი არიან ცივილიზაციას და ხედავთ ალბათ რა გარემოში უწევთ ცხოვრება. აუცილებლად შევიხედებით მათ სახლებშიც და ვნახავთ შიგნით რა ხდება. ახლა ასრულებენ ტრადიციულ ცეკვას. ანუ აქ ეს ესეთი წესია, როდესაც ვინმე სადილო რამეს, ჯერ შენ უნდა გასინჯო რა და მერე უნდა მისცე მათ, ხო? და მოდი ჯერ მე გავსინჯო. ძალიან ცივია, ძალიან ცივი. კაია? კაია?
Kaya? Kaya. How about Kaya? Kaya, Kaya. Kaya, Kaya. Aha. Aha, modi, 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 modi. Ora gai tiuri. Jo, bicho. Na, bavshe ma ver gai qves. Kai. Chatsala ko. Kotane kon masasme ma kai furori muaxtina, rastats kvia. Sami botli datsales bavshebma, zhan moetsonat. Mere ro agariqo patara bavshebi tirodnen, kide gwindao. Samzoharo meti botli agar gvaqs. თუმცა რაც იყო ძალიანად გამოცალეს. მე ცხოველეობის გარდა ისინი აკეთებ ეს სუვენირებს, რომელსაც შემდეგ ყიდიან და სწორედ ამით ირჩენენ თავს. თუმცა ეს მთავარი მათი შემოსავლის წყარო არ არის, ძირითადად მაინც მეცხოველეობა. სამაჯურები, ხელსაბამები. ძალიან ბევრია. ყველაზე მეტად რაც მომეწონა არის აი ეს. პატარა ფიგურები ჰიმბას ტომის წარმომადგენლის. ო მამ მამო ვანგაიენე მუნი, მამო ვანგაიენა. მე ვანგა ორი გამბე. ო აი we just need ball. Ball? Yes. You want ball. ბურთი უნდა ყველაზე მეტად. რა ვიცი როგორ მოუტანოთ ახლა მაგრამ. გადავწყვიტე ახლა რომ წავიდე. ცოტა შორს არის მაღაზია, თუმცა წავალ და მინდა რომ ბავშვებს მოუტანო ბურთი და ერთად ნახოთ მათი რეაქციები. ძალიან უნდათ ბურთი. ესეც ასე მოვედით მაღაზიაში და ვიყიდით ახლა ბურთს და წავუღებ ბავშვებს გავახარებ. ცოტა ხანში პატარა ბავშვების ოცნება ახდება. ძალიან მარტივად. $5 იღეს ერთი ბურთი წარმოიდგინეთ. აბა მოვიდა სოსოპიძია. მაგარი თამაში მიმდინარეობს. აბა მოვედი, აბა მოვედი. აბა გამომყვა. ხოდი, აბა. ა, დავაი, აბა. ა, ო, ო. აბა, აბა, აბა. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ემოციები დატვირთული დღე ჩემს ცხოვრებაში. კიდევ ერთხელ დავწმუნდი, თუ რამდენად სასიამოვნოა სხვა ადამიანის გაბედნიერება და მასზე ზრუნვა. შენთვის ძალიან მცირედი და უმნიშვნელო, შესაძლოა სხვისთვის აუხდენელი ოცნება იყოს. ზოგადად, როცა ამ სოფელში მოვედი, პირველი გრძნობა რაც დამეუფლა იყო სიბრალული. როდესაც ხედავ თუ როგორ პირობებში უწევთ ცხოვრება ამ ადამიანებს 21 საუკუნეში, შეუძლებელია არ დაგეუფლო სიბრალულის განცდა. თუმცა საკმარისია რამდენიმე საათი გაატარო მათთან და დაინახავ იმას, რაც ერთი შეხედვით არ ჩანს. ეს ადამიანები ბედნიერები არიან თავიანთი ცხოვრებით. მოსწონთ ამგვარი ყოფა, ამაყობენ თავიანთი წესჩვეულებებით. მათ აქვთ ინფორმაცია თანამედროვე სამყაროს შესახებ, თუმცა ცივილიზაციასთან სიახლოვეს არ ცდილობენ და თავიანთი წესებით აგრძელებენ ცხოვრებას. ახ, გინაცვალეთ, ესენი ვინ არიან, ბიჭო? დავიძარი ეტოშას პარკისკენ. ეს პარკია ძალიან საინტერესო და უნიკალური აფრიკაში, რადგან შესაძლებელია შენივე მანქანით მოიარო მთლიანად პარკის ტერიტორია და შენივე მანქანიდან დაათვალიერო ცხოველები, ცხოველთა სამყარო, მათი ცხოვრება ნახო, ისე რომ თან არ გახდეს გიდი. ამ წამ შემოვედი ეტოშას პარკში და ჩემი დრონი ესე დალუქეს. რაც იმას ნიშნავს, რომ დრონის გამოყენება ეტოშას პარკში სასტიკად აკრძალულია და რა თქმა უნდა უკან რომ გავალ აუცილებლად შემოწმებენ გამოვიყენე თუ არა. პარკში შესვლისთანავე უამრავ ზებრას და ქურციკს მოკრავს თვალს. მე გამიმართლა და სპილოების დიდ ოჯახსაც გადავაწყდი. გამომდინარე იქიდან, რომ საღამოს უკვე პარკში გადაადგილება არ შეიძლება, ბევრი დრო მქონდა კარგად გამომეცა და კემპინგის ყველა დადებითი და უარყოფითი მხარე. მოვედი კემპინგზე, ნამიბიაში კემპსაიტები ძალიან ბევრია. მოაყენე მანქანას, გადაიხდი მიზერულთან ხას
აწყობ კარავს, რომელიც თავზეა. როგორც ხედავთ, ირგვლივ ძალიან ბევრი ხალხია, გაშლილი აქვთ კარვები, ისვენებენ, ოჯახებითაც არიან და ესე ნათებენ ღამეს ღიაცის ქვეშ, ცხოველების გარემოცვაში. და ეხლა დავიწყებ მე ამ კარვის გაშლას. სხვათა შორის, საერთოდ არ არის რთული. სულ რამდენიმე წუთის ამბავია. აი ესე მარტივი მოძრაობით გავშლით კარავს. ეგად, 5 წუთის არ დაჭირდა და ორი კარავი არის მზად. ამ საკემპინგი ადგილს, როგორც ჩანს, აქვს საერთო ვანა ტუალეტი, ზოგიერთ შემთხვევაში ხვდებოდა პირადიც, თუმცა ეხლა არ გვაქვს, მაგრამ რასავარია, გვაქვს დენის წყარო, სადაც შევძლებთ რომ დავტენოთ ტექნიკა, გვაქვს განათება. რაც მთავარია, გვაქვს წყალი და ადგილი, სადაც შეიძლება დაინთოს ცეცხლი და მომზადდეს საჭმელი. მანქანაში გვაქვს მაგიდა და სკამები. მანქანაში გვაქვს მაცივარი, რომელიც მუშაობს ძალიან კარგად. აციებს ძალიან მაგრად. ძალიან ცივია. მოდიება გავსიჩოთ. მაგარი ცივია. თან დენზე არ შეგუერთებია ვაფშე. მანქანის აკუმულატორით მუშაობს. მაგრადაც ცივს. რა მოვამზადო დღეს? გაზი გვაქვს. ესე. დავდგათ ახლა წყალი და გავაკეთოთ ჩაი ან ყავა. კაი არის ამ ყველაფრის სპონსორი, რაც აქ ხდება და მადლობა მათ. მართალია საღამოს პარკში გადაადგილება აკრძალულია, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ცხოველების ნახვა შეუძლებელია. ეტოშაში თითქმის ყველა სასტუმროს აქვს სპეციალურად მოწყობილი პატარა წყლის გუბე, სადაც მოდიან ცხოველები წყლის დასალევად. ამით ყველა სტუმარს ეძლევა საშუალება ბანაკიდან გაუსვლელად ნახონ სხვადასხვა ცხოველი. სპეციალურად გაკეთებული განათება საშუალებას იძლევა ღამის საათებშიც დააკვირდე მათ. ღამით ბანაკის ტერიტორიაზე რამდენიმე თავისუფლად მოსეირნე ტურაც შევნიშნე, რომლებიც მაინც და მაინც არ უფრთხოდნენ ადამიანებს. დილი ძალიან ადრე გავედი პარკში, რადგან სწორედ ამ დროსაა ყველაზე დიდი შანსი ნახო იშვიათი და რთულად სანახავი ცხოველები. პირველი რაც დაინახავ, როდესაც ეტოშას პარკში შემოხვალ, სავარაუდოდ ქურციკს. ქურციკი არის ყველგან და საერთოდ არ ერიდებიან მანქანებს. აი შეგვიძლია ახლა წინ მივიდეთ და აგერძოს ტრასასთან და ნახოთ თუ გაიქცევა. ეტოშას პარკში 114 სახეობის ძუძუმწოვარი ბინადრობს. მათ მოსანახულებლად იდეალური პერიოდი სადღაც ივლისიდან იწყება და ოქტომბრამდე გრძელდება. ნამიბიაში ეს არის ზამთრის პერიოდი და მშრალი სეზონია, რაც იმას ნიშნავს, რომ ცხოველების ნახვა პატარ-პატარა წყლის გუბეებთან თითქმის გარანტირებულია. ეტოშას პარკი მთლიანად მორგებულია ვიზიტორებს, რომელთაც არ ყავთ გიდი და შეგიძლია შენივე მანქანით იმოძრაო. არის ნიშნები, გზები არის მშვენიერი. უკლედ პრობლემა საერთოდ არ შეგექმნება. ერთადერთი რასაც გთხოვენ არის ის, რომ არ უნდა გადმოხვიდე მანქანიდან. გარდა აი ესეთი ადგილებისა, რომელიც სპეციალურად არის მოწყობილი, აქ არის საპიკნიკი ადგილი და არის სველი წერტილი. ზოგიერთ შემთხვევაში ტელეფონი მუშაობს და ინტერნეტიც კი იჭერს, მაგრამ ძირითად შემთხვევაში საერთოდ არ არის მიღება და ვერც კი დარეკავ რომ რამე მოხდეს. დილიდან ძალიან ბევრი ვიარე პარკში. დავეძებდი ცხოველებს, განსაკუთრებით რომელიმე მტაცებლის ნახვა იყო პრიორიტეტი. თუმცა ვერსად ვიპოვე. დავდიოდი გაუჩერებლად, ძირითადად ზებრები და ქურციკები მხდებოდნენ გზად. ერთი-ორი ტურა, ჟირაფი და სირაქლემაც შემხვდა. რამდენიმე საათი ისე გავიდა, რაღაც შთამბეჭდავი ვერაფერი გადავიღე. სანამ ერთ პატარა წყლის გუბეს არ მივადექი. Through faith.
თუ ადამიანს ცხოველების ნახვა უნდა, აუცილებლად უნდა მოვიდეს აქ. არ არის საჭირო არანაირი ბევრი სიარული და ნადირობა კადრებზე და ასე შემდეგ. მოდიხარ და ხედავ ყველას ეს. და არის ზაპრული სანახაობა. მართლა 45 ქვეყანაში ვარ ნაყოფი და ესეთი არსად არაფერი მინახავს. აი ემოციების ზღვა იყო, როდესაც პირველად დავინახე ეს ყველაფერი. დღის ბოლოს, როცა უკვე მტაცებლის ნახვის იმედი თითქმის გადაწურული მქონდა და ერთ-ერთ ცარიელ წყლის გუბესთან ვიდექი მანქანით, არსაიდან ლეოპარდი გამოჩნდა. ზუსტად რამდენიმე წუთში გეპარდმას გადაწყვიტა გამოჩენა და თან საკმაოდ ახლოს მოვიდა ჩვენს მანქანასთან. ამასობაში მოსაღამოვდა და მოგზაურობას დასასრულს მიუახლოვდა. საერთო ჯამში საკმაოდ ნაყოფიერი ორი დღე გავატარე ეტოშას პარკში. თითქმის ყველა ცხოველის გადაღება შევძელი გარდა მამრილომისა. თუმცა არაუშავს, აფრიკის აღმოჩენას ისევ გავაგრძელებ და სხვა ქვეყნებსაც გაგაცნობთ. მამრილომის კადრებსაც აუცილებლად გადავიღებ სადმე. დაი დასრულდა ჩვენი 14 დღიანი მოგზაურობა. სწორედ იქ საიდანაც დაიწყო ეს გახლავთ. ვინთუკის საერთაშორისო აეროპორტი. რა შემიძლია თქვა ნამიბიაზე? ეს არის საოცრება, ეს არის კონტრასტების ქვეყანა და თამამად შემიძლია თქვა, რომ ჩემი ქვეყნების ტოპ 3-ში დაიმკვიდრა ამ ქვეყანამ ადგილი. იყო ძალიან სათავგადასავლო მოგზაურობა და ძალიან შთამბეჭდავი და სანახაობრივი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბოტანიკურ სასმელ კაის, რომელიც გვერდში დაუდგა ამ პროექტს და მოგცა საშუალება ჩამოსულიყავით ნამიბიაში, გადაგვეღო ეს ქვეყანა და გვეჩვენებინა თქვენთვის. შეხვდებით ახალ ქვეყანაში, შეხვდებით ახალი თავგადასავლებით. მადლობა რომ გვიყურეთ დროებით.